აი, რას დავაკვირდი, იცი, აი პიანისტები მაგალითად. უკანაც რო გადავიხედოთ რა, აი ოსკარ პიტერსონს თავისი კლავიში აქვს. რა თქმა უნდა. იქ პეტრუჩიანს თავისი კლავიში აქვს. აი ეს როგორ იქმნება ეს ენერგია და როგორ ქმნიან სხვადასხვანაირ კლავიშებს მუსიკოსები? საერთოდ აი დარწმუნებული ვარ და ეგრეც არის, მე ეს დადასტურებულია, რომ ეს ჩვენი როიალი არის ისეთი ინსტრუმენტი გამოგონებე. არა აქვს არანაირი ბოლო, არანაირი ჰორიზონტი, არანაირი. როგორც მოეფერები, ისე გეფერება რა. როგორც აამღერებ იმ დონეზე მოყვება ბოლომდე, ამიტომ არის ის, რომ აი ესე განსხვავდება ყველას თავის ცხოვრებით რა, როგორც ადამიანის გარეგნობა. ზუსტად ასახავს ადამიანს, როგორც დაჯდები და როგორც აიღებ, ისე ჟღერს. როიალს არა აქვს ამოწურვის არანაირი რესურსი, არ არსებობს, რომ ვინმე რომელიმე პიანისტმა ეს ინსტრუმენტი ამოწუროს. არასოდეს არ ამოუწურია. შეიძლება რომ კლავიში გაგიბრაზდეს? კლავიში არასდროს არ გაგიბრაზდება, მაგრამ კლავიში არსად არ გამოყვება, შენ თუ ცოტა ისე დაჯექი და ან ცოტა ისე მოემზადე, ან ცოტა შენ თუ დაბალ ვიბრაციებზე. შენ თუ ზერელეთ მიუდექი და მე როგორც კაცი ვამბობ, რომ ეს არის ქალი, რომელსაც უნდა ეფერო, მოუარო. მართლა ესე. რაც უფრო მაგარი ტიპია გვერდზე, შენი სახელი იწევს და რაც უფრო მაგარი როიალია გვერდზე, ბრენდით კი არა, რაც უფრო მაგრად ევლები როიალს, ის როიალი პასუხობს და შენი სახელი იწევს ზევით რა.